მე ვარ ლელა ბორჩხაძე, ქალაქ ბათუმის პირველი საჯარო სკოლის სამოქალაქო განათლების პედაგოგი. თუმცა ამავე დროს მე ვარ ბათუმის მოქალაქეც. მოქალაქე, რომელსაც საკმაოდ დიდი პრობლემები მექმნება, იმიტომ რომ ცხოვრობ ავარიულ სახლში. ამ სახლში მე ვცხოვრობ უკვე 17 წელია. აქ არის ჩემი ოჯახი და აქ იზრდებიან ჩემი შვილები. ეს სახლი მდებარეობს ზვიად გამსახურდიას 25-ში. სახლი არის ავარიული, წლების განმავლობაში ვაწუხებდი ქალაქის მერიას, თუმცა ვერ დამიდასტურეს. ეს სახლი იყო ისტორიული, ეკუთვნოდა რემონტი თუ არ ეკუთვნოდა. მე მინდა გაჩვენოთ ახლა ის მდგომარეობა, რომელიც ზოგადად ამ სახლში არის, ჩემს საცხოვრებელ ბინაში, სადაც 4 შვილი იზრდება და ფაქტობრივად 57 კვადრატულ მეტრში 7 ადამიანი ვცხოვრობ, იმის გამო რომ იატაკი მერყევია, ყველანაირი სარემონტო სამუშაოების გაკეთებაზე ყველანაირი ოსტატი უარს მეუბნება. ამასთან მინდა გაჩვენოთ აი ერთი ადგილი, აი აქ სადაც მისით ჩავარდა იატაკი და იძულებული გავხდით, რომ ამოგვევსო სხვადასხვა რაღაცეებით და მე ზევიდან დაგვეგმანა. აქ ერთ საცხოვრებელ ოთახში, საძინებელ ოთახშიც გვაქვს ამისი პრობლემა და აი ახლანდელმა წვიმებმა სრულიად დააზიანა ჭერი. იმის გამო, რომ კედლები არის ხის, გაზის გამოყვანაზე ჩემ მეუღლეს რამდენიმე წლის წინ ვარ უთხრეს, იმიტომ რომ ვერ მოვახერხებთ კედელში ამ ყველაფრის გაყვანასო, იძულებული ვართ რომ ზამთარში ჩვენ აი კუსტარულად ისევ სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ ისევ შეშის ღუმელით გავთფეთ. აი აქ ახლა ამ წვიმების გამო წყალი ჩამოვიდა და აი შპალერაც იყო, ეს მოძრა. ეს არის ჩვენი საცხოვრებელი სახლის მეორე სართული, ანუ იმ სახლის ქვევით, სადაც მე ვცხოვრობ. ჭერი იყრებოდა და მეზობლებმა ერთობლივი ძალით მხოლოდ ამის გაკეთება მოახერხეთ, რომ აი ეს დამაგრებულიყო. კედლები ხედავთ რა მდგომარეობაშია. მეორე სართულზე არ არის ბინებში საპირფარეშოები, ამიტომ არის საერთო საპირფარეშო, თუმცა ესეც აი საერთო საპირფარეშოც ესეც სავალალო მდგომარეობაშია. ხელითაც რომ მიაკაკუნოთ უკვე ისმის როგორი ფუყი არის შიგნით და დამწვარია უკვე ეს ყველაფერი და შესაბამისად მათი გარემონტება ძალიან ძიმე ტვირთად დააწება თითეული ჩვენთაგანის ოჯახს. ეს ბზარები იწვევს იმას, რომ ძალიან ბევრი ჭიაღუა გროვდება კედელში, სხვაშორის მორიელების თავშესაფარიც არის აქა, ვირთხები არის ძალიან დიდი ზომის, ასე ვთქვათ. ყოფილა შემთხვევები, რომ ბინაშიც ამოსულან და მეზობლებიც ამერწმუნებიან ამაში. თავისი უნიკალურობით სახლი მართლა ისტორიულია და ძველია. აი, თუნდაც მარტო ეს ჰოლანდიური ბუხარი, რომლითაც მთელი გასული საუკუნე ალბათ თვებოდნენ კიდევაც აქ მაცხოვრებლები, მარტო ეს რადღირს თავისი ისტორიულობით. მე იმედი მაქვს, რომ მერი შესაბამისი სამსახურები და ძეგლთადაცვის დეპარტამენტი ყურად იღებს ჩვენს თხოვნას, რომ აი ასეთ ავარიულ სახლში, ბათუმის ცენტრში გააკეთოს შესაბამისი, გაატაროს შესაბამისი ღონისძიებები და იმედი მაქვს, რომ ეს არ იქნება მხოლოდ ზედაპირული დაპირება და ეს იქნება ნამდვილად საქმიანი დაპირება და უახლოეს მომავალში ველოდებით გარკვეულ ცვლილებებს.